ალბიუსი ჩემთვის მხოლოდ სამსახური არ არის. ეს არის ის გარემო, სადაც სიამოვნებით ვატარებ სამუშაო დღეს, დილიდან საღამომდე. მიუხედავად იმისა, რომ ისე ხდება, რომ ალბიუსში ყველაზე რთული პაციენტები მოდიან, აი უკვე 8 წელია, რაც აქ ვარ და ამაზე არ ვნანობ, რადგან ზუსტად ის რთული პაციენტები, რთული кейსები, რომელთა მკურნალობა ჩვენ გვიწევს, იმ ადამიანების ბედნიერი სახეების ხილვა ბოლოს ყველაზე დიდი სიამოვნებაა ჩემთვის. ამ 8 წლის განმავლობაში მივხვდი ერთ მთავარ რამეს, რომ ყველაზე დიდი მოტივაცია პროფესიული ზრდის არის ის, რომ ხარ პროფესიონალების გარემოცვაში. ალბიუსი ეს ის ადგილია, სადაც ხალხი მუდმივად ზრუნავს თავისი კვალიფიკაციის ამაღლებაზე. შენს გვერდზე მუშაობენ სხვადასხვა სტომატოლოგიური სპეციალობის ადამიანები, უყურებ მათ ნამუშევარს და ფიქრობ, რომ შენც აუცილებლად გჭირდება სწავლის გაგრძელება. 23 წელია, რაც სტომატოლოგი ვარ და ამ ხნის განმავლობაში ბოლო 8 წელია, რაც ალბიუსში ვარ, სულ უფრო და უფრო მიმძაფრდება იმის განცდა, რომ კიდევ მეტის და მეტის სწავლა მჭირდება. ალბიუსმა მომცა ეს მოტივაცია და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე ძალიან ბევრი წლები ვიქნები აქ და მთელ ჩემს პროფესიონალიზმს და ენერგიას დავახარჯავ ამ კლინიკაში მოსული პაციენტების მკურნალობას. ჩემთვის ეს დიდი ბედნიერებაა. ალბიუსი ეს ის ადგილია, სადაც ჩვენი ენა ყველას ესმის.